და გვაქვს შესაძლებლობა კიდევ ერთ სტუმარს უმასპინძლოთ. ქალბატონი თამარ ხულორდავა ისაუბრებს ახლა ჩვენს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. დღეს ძალიან დატვირთული დღე გვაქვს და პრაქტიკულად გადასაღებ მოედანზე ვიგებთ იმის შესახებ, თუ რა მოხდება შემდეგ. რაც მთავარია, დღეს არის პირველი დღე, როცა შეიკრიბა მეცხრემოწმების პარლამენტი და ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის, იმიტომ რომ უფლებამოსილებები უნდა დამტკიცდეს. მე მინდა კითხოთ იმ ვრცელვადიან მოლოდინზე, რომელიც უშუალოდ თქვენ გაქვთ და თქვენთან ერთად ძალიან ბევრი სახეა წარმოდგენილი საკანონმდებლო ორგანოში. რა მოლოდინი გაქვთ, როგორ ფიქრობთ, რამდენად აქტიური და ნაყოფიერი იქნება მეცხრემოწმების პარლამენტის მუშაობა და რამდენად წაადგება ეს ქვეყანას? მოგესალმებით. მოლოდინები გვაქვს რა თქმა უნდა ძალიან დიდი, ძალიან პოზიტიური. ამის ყველა პირობა არსებობს. ჩვენ გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმა, რაც საზოგადოებას წარუდგინეთ და გავაცანით ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამის სახით. ეს პროგრამა ითვალისწინებს რეფორმებს ფაქტიურად ყველა მიმართულებით და ჩვენ აი ამ ცერემონიული სესიის შემდეგ უკვე სამუშაო რეჟიმში აუცილებლად ძალიან აქტიურად ვაპირებთ, რომ შევუდგეთ საქმეს და გავაკეთოთ, შევასრულოთ ყველა ის დაპირება, რომელიც წინას არჩევნოთ გასცა ჩვენმა პარტიამ. მე ქალბატონ მარიამ ჯაშსაც ვკითხე იმასთან დაკავშირებით, რომ იყო საზოგადოებაში მუსირებდა ასეთი მოსაზრებაც და შესაბამისად ფრაზებიც გესმოდა, რომ რიგი დაპირებების არ შესრულდა საარჩევნო მარათონის დროს. ჩვენ ამ კითხავს უსვამდით თქვენი პოლიტიკური გუნდის სხვადასხვა წარმომადგენლებს, ვინც სტუმრობდა მეორე საზოგადოებრივს და რამდენად მნიშვნელოვანია ის მოსაზრებები, რაც არსებობს ალბათ ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელიც მოდის იმისთვის, რომ გააკეთოს ქვეყნისთვის რაღაც, იქ გათვლილია ყველაფერი საქართველოში მცხოვრებ ადამიანებზე, საუბრობთ რა თქმა უნდა ქართულ არჩევნებზე. ამიტომ მინდა კითხოთ, რა კუთხით შეეცდება ქართული ოცნება, პოლიტიკური გუნდი გაქრეს ის უკმაყოფილება, რომელიც ამ დრომდე არსებობდა? პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ჩვენთვის არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო არჩეული ჩვენი მოქალაქეების მიერ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მაღალი მანდატი და ძალიან დიდი ნდობა, რომელიც ჩვენ გამოგვიცხადა ქართულმა საზოგადოებამ. უპირველესი ამოცანა, რა თქმა უნდა, ყველა პარლამენტისთვის უნდა იყოს და ჩემთვისაც პირადად იქნება ის, რომ ჩვენ არ დავკარგოთ კონტაქტი საზოგადოებასთან და ჩვენს ამომრჩეველთან. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პროცესში შეიძლება ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მოსაზრება გაჩნდეს და აი ამ მოსაზრებების გათვალისწინება საპარლამენტო მუშაობაში და საპარლამენტო ცხოვრებაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ამის სურვილი მაქვს მეც და ასე ვხედავ, რომ ჩვენი გუნდის წევრებიც სწორედ ამისთვის იქნებიან მოწოდებულები. რაც შეეხება დანაპირებებს, რომელიც შესრულდა ან არ შესრულდა, იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა მხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას და ჩვენ დღეს გვაქვს საკმაოდ ისეთი მაღალი და მყარი მანდატი საზოგადოების მხრიდან ნდობის, საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს ქართულ ოცნებას დღეს პარლამენტში, ეს ნამდვილად მოწმობს იმას, რომ საზოგადოება უფრო მეტად პოზიტიურად აფასებს იმ რეფორმებს და იმ პროცესებს, რომელიც ქვეყანაში გასული 4 წლის განმავლობაში ვითარდებოდა. ეს ბუნებრივ არნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა მივეცეთ თვითკმაყოფილებას და არ უნდა ვიყურებოდეთ წინ. ძალიან ბევრი რამ გვაქვს კიდევ გასაკეთებელი, ძალიან ბევრი გეგმა არსებობს, ბევრი ახალი წევრი არსებობს ამ გუნდში, რომელსაც აქვს საკუთარი ხედვები, საკუთარი აზრები, საკუთარი პოზიციები, რომლებსაც ძალიან აქტიურად შეგვიძლია ეს პოზიციები დავიცვათ და მე პირადად მზად ვარ ჩემს კოლეგებთან ერთად, რომ ამ პროცესში მაქსიმალურად ვიყო ჩართული. ახალ ზალაზე საუბრობდით და აქვე ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, როგორ ფიქრობთ, მას შემდეგ რაც გადახალისდა, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების რიგებში პოლიტიკოსები, ახალი პერსონები ვიხელეთ, გავიცანით ისინი და ახლა უკვე ველოდებით, თუ რას გააკეთებენ. რა თქმა უნდა, საზოგადოების ნაწილი ვართ ჩვენს მედიის წარმომადგენლები და ჩვენთვისაც საინტერესოა, როგორი იქნება მომდევნო 4 წელი, თუმცა ფიქრობთ, რომ მას შემდეგ, რაც ახალი ძალა შეემატა ქართულ ოცნებას, ეს იქნება ერთგვარად გარანტი იმისა, რომ თუნდაც ის უკმაყოფილება, რომელიც შეიძლება არც ასაკულიყო, მაინც და მაინც ხმის მიცემა ან არ მიცემაში გაქრება და კიდევ უფრო გაძლიერდება ნდობა, რომელიც, როგორც თქვით, მოიპოვეთ. ნდობის მოპოვება, მე ვთვლი, რომ ცოტა უფრო ადვილია კიდევ ვიდრე ნდობის შენარჩუნება. ასე რომ ჩვენ ძალიან ბევრი და რთული საქმე გვაქვს გასაკეთებელი. ამას ყველა ვაცნობიერებთ, ამას ყველა ვხედავთ, ამას ყველა ასე აღვიქვამთ, ასე რომ ნამდვილად ვიცით, რა დიდ შრომასთან იქნება დაკავშირებული ის, რომ ეს მაღალი ნდობა, რომელიც საზოგადოებამ გამოუცხადა ქართულ ოცნებას, ჩვენ შევინარჩუნოთ. ამისთვის ბევრი საქმე გვაქვს, როგორც გითხარით, გასაკეთებელი და ყველაფერს გავაკეთებთ. ნახოთ, ჩვენ გვესმის ძალიან კარგად, რომ როგორც ახალ წევრებს გუნდის, როგორც პარლამენტის ახალ წევრებს, ჩვენ ძალიან, ასე ვთქვათ, ალბათ განსაკუთრებულად გვაკვირდება საზოგადოება, ჩვენს აქტიურობას ალბათ ელოდება საზოგადოება და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს მოლოდინები გამართოთ.
გახსოვდეს. როგორც ჩანს კრიტიკისთვისაც მზად ხართ და ამიტომ ამაზე აღარაფერს კითხავ, წარმატებას გისურვებთ და სავარაუდოდ ჩვენი პარლამენტის ფორმატში ხშირად მოგვიწევს საუბარი უკვე იმ წინ გადადგმულ მომენტებზე, რომელსაც გეგმავთ. დიდი მადლობა, გემშვიდობებით.